vida chegou, a turma de capitão chegou e bateu. Çakaklılız, senu da sundu. Sakvarılı danıdız manu. İloçavt nanatri driz tatgomas. İloçavt eronuri çempionadis birvel tres. Zvirpaso megobrebo. Am tres kartvel nikar kartvuli pehburti. Şemo uert da. Çakaklılız. Ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას და იგი ჩვენთან ერთად იბრძვის საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის. იმპერიული ძალების წინააღმდეგობის მიუხედავად ჩვენ გავიმარჯვეთ და მივახციეთ საქართველოს ფეხბურთის დამოუკიდებელი ფედერაციის გამოყოფას იმპერიული ფედერაციიდან. Gavmarcos, tamavuk idebel kartul pekburs, gavmarcos, tamavuk idebel sakartulur.
1990 წელს საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია საბჭოთა კავშირის ფეხბურთის მართველი ორგანოს შემადგენლობიდან გამოვიდა, რაც იმას ნიშნავდა, რომ ქართული კლუბები საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში ასპარეზობაზე უარს ამბობდნენ. აქედან იწყება თბილისის დინამოს უახლესი ისტორია. საქართველოს ყველაზე ტიტულოვანმა კლუბმა პირველი შეხვედრა ჩემპიონატში 1990 წლის 30 მარტს ფოთის კოლხეთი 1913-დან ჩაატარა. ყველასათვის მოულოდნელად თბილისელები 0-1 დამარცხდნენ. მიუხედავად მარცხიანი სტარტისა, დინამომ დაამტკიცა, რომ მეტოქეებზე ძლიერი იყო და საბოლოოდ ჩემპიონატიც მოიგო. გუნდმა ტიტული მომდევნო 9 ჩემპიონატში შეინარჩუნა, მერე კი პოზიციების დათმობა მოუწია. 1992 წელს თბილისის დინამო პირველად დაეუფლა საქართველოს თასს. ფინალში თბილისელებმა სოხუმის ცხუმი დაამარცხეს. 1993 წელს თბილისის დინამომ პირველად შეასრულა დუბლი, ჩემპიონატიც მოიგო და თასიც. მიუხედავად ასეთი წარმატებისა, დინამოელთათვის ის წელი სხვა მოვლენის გამო იყო აღსანიშნავი. გუნდი დამოუკიდებელი საქართველოს სახელით ევროტურნირებზე პირველად გავიდა.